საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა უსმენს რადიო არ დაიდარდო, ჭეშმარიტად ქართულ ტალღას ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მშვენიერი ნიჭიერი სოფო ბედია. Sopo, მოგესალმებით, თაკო, მივესალმები არ დაიდარდოს ერთგულ მსმენელს, ჩემს საყვარელ არ დაიდარდოს. და რა ვიცი, ძალიან მიხარია, რომ დღეს ორი სიმღერით მოვედი შენთან. მე ძალიან მიხარია, თან დღესვე გადავწყვიტეთ ხო ეს თემა, რომ რაღაცა ორი სიმღერა დაპრემიერდება ჩვენს ეთერში და არ დაგვაუწყდეს ის, რომ ლაივიც გვექნება. რა თქმა უნდა, მივესალმებით ყველას, ვინც გვიყურებს და შემოგვიერთებით. მადლობა, ჩვენთან მომბზანებს ძალიან მიხარია და როგორ შეაფასებ ახლა ჩვენს ახალ სტუდიას? ძალიან მომწონს და ისე კარგად გრილა და პირველად ხარ ხო, რაღაცა აი ამ გარემონტებულ ახალ გარემოში. პირველად ვარ და კეთილი იყოს, კეთილი იყოს ჩემი. მადლობა მომბზანებისთვის. მოკლედ ბევრი სიახლეებია შენს კაი, აქვე მინდა აღნიშნო, რომ გუშინ ძალიან ლამაზი იყავი. სხვა რაკურში ფანტასტიკური სიმღერა შეასრულე და მიხარია მოკლედ, რომ გვაქვს ბევრი ახალი სიმღერა. ძალიან მიხარია მეც და მე ძალიან დიდ მადლობა რომ ხა ამ კითხვით დაიწყე პირველ რიგში, იმიტომ რომ ცირაბზიშვილი ჩვენთვის საერთო უსაყვარლესი ადამიანია. უკვე წლებია შენ ძალიან დიდი ხანია იცნობ და მეც და არის რაღაცები ხელოვანის ცხოვრებაში ხდება, აი გარკვეულ რაღაცა ნიშას რო შექმნი და ეს ნიშა სწორედ ის სიმღერა იყო, რომელიც ჯაჯანძის ეთერში სხვა რაკურში გავიდა ამ სიმღერის პრემიერა. და მიხარია რომ დღეს შენთან შედგება არ დაიდარდოში შედგება ამ სიმღერის რადიო პრემიერა და მე მადლობა მინდა ვუთხრა ჩვენს უსაყვარლეს ცირაკოს. ჩემი არ ვიცი, დაც არის, მეგობარიც არის, ყველაფერია, ყველაფერია ჩვენთვის და ჩემი განძი ხართ ხო, სულ ვეუნები და ჩემო განძო, მოგიკითხავ, დიდი სიყვარულით, ძალიან მიყვარხარ და მადლობა იმისთვის რომ ეს სიმღერა ჩვენ ამ სიმღერაზე სანამ დავაპრემიერებთ აუცილებლად ვისაუბრებთ, თუ რატომ დაიწერა, რისთვის დაიწერა, ვისთვის დაიწერა, იმე ვცლად მინდა ამ თემაზე ვისაუბროთ და დაუთმოთ ჩვენი გადაცემის რაღაც გარკვეული ნაწილი. მე მინდა შევეხო აქვე რეგულაციებს და კოვიდის თემას სოფო. ჯამთელი ვარ. როგორ გავიარეთ ეს პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან ცუდად აისახა ხელოვან ადამიანებზე ხომასი, არ არის კონცერტები ისეთი დოზით როგორიც იყო. საერთოდ არ არის, მე თუ გითხავ და მე ახლა იმეც ვიტოებ, რომ რაღაცეები გამოჩნდა და არის დაგეგმილი რაღაც კონცერტები და ძალიან מחარებს ეს ფაქტი, მართალია, ყოველას ძალიან დაგვარტყა, მთელს მსოფლიოს და საქართველოს მათ შორის ძალიან ცუდ ეკონომიურ მდგომარეობაში ჩავარდა. გარდა იმისა, რომ ჯანმრთელობა შეერყა ადამიანებს და ძალიან ბევრიც კი ემსხვერპლა, რაზეც ძალიან დიდ წუხარებას გამოხატავ და ასევე ძალიან დავზარალდით ჩვენს, მომღერალი ადამიანები, ხელოვანი ადამიანები და რა ვიცი, ალბათ ოჯახური მდგომარეობა და ისევ ჩემი სიმღერის სიყვარული და თუ მაძლებინებს ამ პერიოდს, იმიტომ რომ შვიდი ახალი სიმღერა ჩავწერე, რაღაცა კარგიც მოხდა. მეტი დრო დავუთმე ჩემს ოჯახს და ჩემს კარიერას და ანუ ამ სიმღერებს, თორე კონცერტები ძალიან გვენატრება. კონცერტები და მგონი შენ ტელევიზიაში გადაინაცვლე. ხო, ტელევიზიით უფრო საკუთხილი სტუმარი ხარ ხო? და ძალიან მიხარია და מחარებს რომ მაინც არჩერდები და მაინც შემოქმედებით წვაში ვარ, ესე რა ვთქვა. და არც უნდა გაჩერდე. რამოდენიმე SMS ამოვიკითხავ. მეგრელებსაც ძალიან უყარხარ, მოკითხვა ზუგდიდიდანო. გენაცვალეთ გუგორლუაფუდათ არძას, მარგალები. ანუ გითარგმნე, ანუ გენაცვალეთ ყველას მეგრელებს. კარგი, არ დაიდარდო როგორ უნდა ვთქვა მეგრულად? დედა. Ну, არ მოიწყინო, ან რაღაცა ეგეთი. ფაიმე. წარმატებები. ძალიან ძალიან ჯამჭერი ხა შენ თავ მომაჭერი მეგრელებს წინაშე. კარგი, ჩქიმ ცხოვრება ცხოვრება რენო იყოს ისე. უსმენთ ამას, არ დაიდარდო. წარმატებები სოფოსო. შემდეგ ესეთი აპლოდისმენტები არის, სმაილები არის გამოგზავნილი. მოკლედ ის რომ მაგარი ხარ და ის რომ უყვარხარ და ის რომ გიყურებენ და ძალიან გაუხარდა სამეგრელოს, მოკლედ ის რომ მათ საპატივსაცემოდ შესრულდა ძალიან ლამაზი მეგრული სიმღერა. დასვენებაზე მინდა კითხო აქვე. ხა შვიდი სიმღერაო, ეს ამბები, მოკლედ ეს სატელევიზიო გამოსვლები, ანუ ვისაუბრეთ იმაზე რომ კონცერტები არ არის, მაგრამ შესაძლოა დატვირთული იყავი. შენი საყვარელი საქმით ასე ვიტყოდი მე და აპირებს ალბათ სოფო დასვენებას, დააპირებს და ასე შემდეგ. კი, ვაპირებ დასვენებას, მივდივარ ახლა ამ კვირას სამეგრელოში, მარტელში, სადაც
ფაქტიურად მთელი ბავშვობა მაქვს გატარებული და მამისავლე სახლი გვაქვს და მივდივარ ჩემშულებთან ერთად, მეუღლესთან ერთად, შეიძლება პერიოდულად მეგობრების ჩამოვიდნენ, შენს გეპატიჟები ჩამოვალდები, განახებ თუ რა განძეულობა და როგორი სიმდიდრე გვაქვს სილამაზის მეგრელებს. ჩამოვალ, ჩემი შვილიდან გამომდინარე ხო უნდა ვიზიარო? ანიონი ხო უნდა ნახო, აი სასწაულები ხო უნდა ნახო, არაერთი თან და ამიტომ გეპატიჟები გულით და სულით და მოკლედ აი ესე ვაპირებ ცოტა ხანი ალბათ აგვისტომდე, მე რაღაც კონცერტები იქნება როგორც ვიცი და ალბათ ისევ მომიწევ ჩამოსვლა ჩვენ მე მგონი ერთად ვიქნებით. ხო და ნუ რა ვიცი ღმერთ ფაქტას რომ ამოძრავდეთ და გავცოცხლდეთ. მე საბავშვო სტუდიაზეც მინდა კითხო ორი ოდე სიტყვით. ჩემი ბავშვი, ბევრი ბავშვები ყავს მე როგორც ვიცი, საოცრად ნიჭიერები. კარგი და ძალიან ნიჭიერი ბავშვები მყავს და რაც მთავარია და ყველაზე ყველას რო აინტერესებს რო რეკავენ ხოლმე პირადად მე მეცადინებ ანუ ბავშვებს და არ არის მარტო სტუდია როა გახსნილი და მხოლოდ სახელის მატარებელი ანუ პირადად მე ფუზი ვარ ბავშვებს და მამებს არის ყველაზე კარგი და აი არიცი ეს კიდევ რა სხვა როგორი სიამოვნება როდესაც შენ ძალიან მაგარ შრომას დებ ნიჭიერ ბავშვებში რა თქმა უნდა და ის ბავშვებიც რომ აი ბოლომდე მოყვებიან და ზოგადად ამაგარი ბავშვები ყავს მართლა და საოცარი კონცერტი გავაკეთეთ ეხა 8 ივნის მუშტაიტში ქონდა და მე ვამაყობ ჩემი ბავშვებით, მოვიკითხავ ყველა ჩემს მოსწავლეს თავიანთ მშობლებიანად, იმიტომ რომ ჩვენ ოჯახი გვაქვს ფაქტობრივად, მეორე ოჯახია ბედია სტუდიო და ძალიან მენატრებით. იცი ამ ინტერესებს ანუ სექტემბრიდან მიეცემათ ხო საშუალება სხვა ვინც იქნება მსურველი რომ მოვიდეს და მოდი აი რაღაცა ვთქვათ ასაკე რამდენი შეზღუდულია. 5 წლიდან გვაქვს ზევით ანუ ყოფილი შემთხვევა 35 წლის და უკვე დიდი ვიშნის დასრული ადამიანი გათხოვილი ქა გოგოები მოსულან და სურთ აი თავინდ ბავშვური ოცნება თუ რაღაც რომ აისრულონ და ისწავლონ სწორად სიმღერა და ანუ აბსოლუტურად. და როდის მოხდება აი ამ ხალხის შეფასება ის რომ თქვათ მოხდნენ შენ სტუდიაში ახალი სეზონიდან? მე საერთოდ ვაანონსებ ხოლმე ვდებ ლაივ ჩარტებს და ვიდეო მიმართებს და აუცილებლად ვისაც გაუჩდება სურვილი სექტემბრიდან ველოდები ბედია სტუდიაში. ძალიან კარგი, მე შენს ხო აქვე მინდა დავსწინო და მოვიკითხო ჩემი კაკი ბოლქვაძე რომელიც არის ნუ ბედია სტუდიოს დირექტორი თუ რა ვიცი როგორი თქვია ხოლმე. და შენი საუკეთესო მეგობარი მე როგორც ვიცი. მეგობარი ჩემი ოჯახის წევრია კაკი და ჩვენ ერთად მუშაობთ ბავშვებთან და საოცარი სხვა შეიძლება ის მინდა ვთქვა რომ ორი კლიპი გვაქვს უკვე გადაღებული საერთოდ ჩემთან ერთად დუეტში ბავშვებს სადაც გარდავსახე ცნობილ მომღერლებად და ერთი არის საახალწლო კიდე. საახალწლო ნახე მე აი თოვში ძალიან ლამაზი. ორივე საახალწლო, მაგრამ ეხა გვინდა კიდე ზაფხულის კლიპი, მაგრამ წელს ალბათ ეს ვერ მოხერხდება, მაგრამ გვაქვს იდეაში რომ ბევრი ასეთი კაი პროექტები გავაკეთოთ. საბავშვო სტუდიას ასე ვიტყოდი მე და ძალიან ბევრი იქნება მსურველი დარწმუნებულიო ვინც ახლა გვისმენს, ვის ბავშვს სწორედ აი ახლა შეუსრულდა 5 წელი და ვისაც ექნება სურვილი იმისა რომ მოვიდეს სექტემბრიდან ახალ სეზონზე და შეთან ერთად. ბატონო ველოდები ყველა სიყვარული. აი კარგი და სამეგრელო და მამისეული სახლი და სიმღერა რომელიც ეძღვნება მამას. სიმღერა რომელიც თირა ამ თემაზე ზოგადად მამას რაც ეხება ძალიან სენსიტიური ვარ და ყოველთვის რემლი თავისით მომდის ხოლმე, იცით, ეს არ არის, ეს ძალიან გულწრფელია ეს ყველაფერი და მე და მამას ქონდა საოცარი ურთიერთობა. ახლა საერთოდ გოგო მამისია ვიტყვიან და მე აბსოლუტურად ნათელი მაგალითი ვარ ამის. ჩვენ საოცარი ურთიერთობა გქონდა, მამა საოცრად მღეროდა, საოცრად ცეკავდა, ის სულით ხორცამდე ხელოვანი იყო და იყო ძალიან დიდი ვაჟკაცი და აი წარმოვიდგინე გოგო პატარა გოგო დავყავდი 5 წლიდან საქეიფოთ. ხა წარმოვიდგინე ხა ბორიკოც, მაგრამ ბორიკო მაშინ ძამორიდებული იყო სხვათა შორის, ბორიამ 16 წლიდან დაიწყო სიმღერა და მე ძალიან პატარა ვიყავი, დამაყენებდა ესე ფორტეპიანოსთან და რო უკრავდა ფანტასტიურად ფლობდა ინსტრუმენტებს და აი რო დაჯდებოდა და რომ მისმენ და უკვე და რომ გრძნობდი რომ მას მოწონდა ეს ჩემი კიდე ცალკე ბედნიერების ის მქონდა წუთები და საოცრად სულით ხორცამდე ხელოვანი ადამიანი იყო და მე ზუსტად ვიცი რომ მას ყველაფერი ესმის და ხედავს და ძალიან ამაყობ ჩემით ეს ვიცი ზუსტად და ვცდილობ რომ მისი ეს თავარი კოდირება რაც არის ადამიანობა რაც არის ეს ხელოვნებისადმი ძალიან დიდი სიყვარული და აი ის რომ მე სცენაზე ვდგავ მას ძალიან უხარია და ამ სიმღერას რაც შეეხება, ცირამ იცოდა ჩემი და მამას ურთიერთობა, იმიტომ რომ მასაც ძალიან ანალოგიურად ესეთი დიდი საოცარი მამა ყავდა სიყვარული ჰქონდა მამასთან და რაღაცა პოსტი დავდე მამას და გარდაცვალების დღე იყო 31 ივლისი, ეს სადღაც 5 წლის წინ ხდება ეს ამბავი და
უცებ მომდის მესიჯი ოღონდ ეს ცირას არ უნახავს ეს იმიტომ რომ დასასვენებლად იყო წასული და სოფო იცი სიმღერა დაგიწერეო მაგრამ ცოტა მემძიმებაო რაღაცა ძამძიმე გამოდისო და შენო ისეთი მხიარული გოგო ხარო და რაღაცა ბედნიერი ქალი ხარო და ხა სტირილი მოთქმაო და მოთხარი შენ ხო ძალიან კარგად იცი რომ სევდიანის სიმღერებით ჩემთან უფრო ახლოს არი თქო და ეხა თუ რამე გამახარებდა თქო არ ვიცი თქო და ჩამიგდო ესე ლალალატი ნამღერი მელოდია და ну деда спица вар дилис 5 საათამდე ხო ზარზე ვიყავით და ვლაპარაკობდით და ისიც წიროდა მე წიროდა რაღაც სხვანაირი მართლა მისტიური ისტორია გამსიმღერი შექმნას და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა რომ ეს მისაჩუქრა და ეს სიმღერა ისე მომცა ანუ იმედიანად მომცა რომ მე ამ ყველაფერს თავს გავართმევდი და მართლაც ძალიან გამიჭირდა ამ სიმღერის ჩაწერა, იმიტომ რომ სულ ტიროდი, თის ცალკე ტიროდა პულტთან, მე ცალკე ვტიროდი და ეთქვა კიდეც სიმღერა სიმდელს გულწრფელია და ემოციურია, კეთილი და აი არ ვიცი, ეს სიმღერა მართლა ჩემი შემოქმედების ერთ-ერთი მთავარი ნიშა გახდება და გეგმავ, აუცილებლად გეგმავ ძალიან სერიოზული ხარისხის კლიპს თავისი, აი მინდა რომ იყოს ეს რაღაც პატარა ფილმი, სადაც ჩემი და მამას ურთიერთობა იქნება და მოკლედ ბევრს აღარ ვილაპარაკებ ამ კლიპის შესახებ, იმიტომ რომ ჯერ სისრულეში მოვიყვანოთ ეს ყველაფერი და შემდგომ უკვე რა თქმა უნდა პრემიერაც იქნება. მოდი გავაჟღერთ, მე ძალიან მიხარი რომ გუშინ სატელევიზიო პრემიერა შედგა ამ სიმღერაზე და დღეს უკვე ექსკლუზივის სახით ეს სიმღერა დაპრემიერდება. სირა, მადლობა, მადლობა და ძალიან დიდი მადლობა. და მოდი ვისაუბროთ ახლა სიმღერაზე, სიმღერა მინდა. მეორე სიმღერა, სიმღერა მინდა, ეკუთვნის კომპოზიტორი გახლავთ ქალბატონი მანანაი მედაძე, მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, ახლა ვიცი რა გიყურებს. ნიჭიერესი და ძალიან ძალიან საყვარელი ქალბატონი და ლექსის ავტორი გახლავთ ჩვენი უსაყვარლესი ჩემი დედა მეორე ნანა ცინცაძე. მოვიკითხავ ჩემს ნანიკოსას დიდი სიყვარულით და არანჟირებას რაც შეეხება ისევ ჩვენი ცირა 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 მე სულ ცირას თან თანამშრომლობ. ისე სოფო შემდეგში რომ მოხვალ მეგრული სიმღერა ცირა რომ ვიმღეროთ შეიძლება. კი აუცილებლად გავითვალისწინებ და პირდაპირ ცირას მიუძღვით ცირას. ხო ცირა ცირაკოსთან ჩაიწერა ჩემ ცირა საუნდ სტუდიაში და ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი სიმღერა გამოვიდა. სატელევიზიო პრემიერა ივლისში იქნება. სატელევიზიო პრემიერა იქნება ივლისში, შორენას ეფექტში, ტვ პირველის ეთერში და სიმღერას ქვია სიმღერა მინდა. გავდევნოთ მოკლედ კოვიდი და სიმღერა უნდა სოფო ბედიას, ხო? რაღაცა ესე გამოდის. სიმღერა მინდა, მადლობა, მადლობა ამისთვის ჩემს მანანას და ჩემს ნანას. დიდი მადლობა. ახალი სიმღერაა სოფო, ხო? მე როგორც მივხვდი. ახალი სიმღერა, პრემიერა, რადიო პრემიერა მოკლედ ჩვენთან შეხება. ხო, ექსკლუზივი ჩვენ გვაკუთვნის მალე და ივლისის განმავლობაში შორენას ეფექტში გაჟღერდება სატელევიზიო პრემიერა, მე მოვისმინე უკვე იქ და მომეწონა და მინდა წარმატებები გისურვო. დიდი მადლობა რომ გაალამაზე დღეს ჩემი გადაცემა ორი არაჩვეულებრივი სიმღერი და ბედნიერ დასვენებას გისურვო და აუცილებლად ჩამოვა და ვიმახსოვრე მე. გელოდები, გელოდები. მე ყოველ არს არ ვიცი, ვინც მიცნობს ყოველ. აჰა. მოვიდა. კოცნი, დიდი მადლობა არ დაიდარდოს მსმენელს და მადლობა თქვენ და წარმატებები, მადლობა შენ. მოვისმინოთ სიმღერა სოფო ბედია, სიმღერა მინდა. შეაფასეთ და რა სტორია შეიყვარეთ.